интегралы бы уже გამოгоויченებია იმისთვის რომ გვეპოვნა ფუნქციის გრაფიკის მრუდის ქვეშ ფართობი მაგრამ მაინც გადავიმეოროთ უცებ გავიხსენოთ რას წარმოადგენს უბრალოდ ეს მაგალითად თუ გვაქვს რაღაცა ფუნქცია რაღაცა fx ფუნქცია და ეს არის მისი შესაბამისი გრაფიკი თუ მინდა ვიპოვო რა იქნება ფართობი აი ამ გრაფიკის ქვეშ თქვაც თქვაც ა-დან თქვაც ა-დან b-მდე რაღაცა 2 2 წერტილშორის машина говорит тебе ну წესით არიგითეს кое უნდა gxodes ubrelots виიღებ თავიდან გარკვეული ანუ ნებისმიერ წერტილს ვირჩევ აქ და ვიღებ აქ марткутხეც აი ვიღებ марткутხეც რომელსაც ექნება ძალიან ცირე სიგანე ها ეს არის ერთი марткутხედი ამის სიგანეს მოდი დავარქვათ dx და ამის სიმაღლეს რაც შეეხება, ეს იქნება განსაზღვრული თვითონ ფუნქციით, ხო? ანუ აი am წერტილას, რა წერტილასაც ავირჩიე ეს მარკკუთხედი, რა არის fx-ის მნიშვნელობა. ანუ სწორედ ეგ წარმოადგენს. მოდი, სხვა ფერს ავიღებ. აა სწორედ ეგ წარმოადგენს სიმაღლეს. აი ამ მარკკუთხედის, ანუ აი ეს იქნება fx-ი ამ კონკრეტულ წერტილში, ხო, ანუ რაღაცა f რაღაც x0 თუ თქვა ეს არის წერტილი x0. და შესაბამისად, შემიძლია ამ სიმაღლეთ და ამ სიგანით ან დიქსით და ფიქს 0-ით გავარკვიო რა არის ფართობი ამ მართკუთხედის და შემდეგ კიდევ ავიღებ ასეთ ბევრ მართკუთხედს, ხო, ანუ პრაქტიკულად ამ ფართობს, რომელიც არის მრუდის ქვეშ, ყოვპ მართკუთხედებანც და პოულობ ამ მართკუთხედების ფართობებს და საბოლოო ჯამში თუ ავიღებ უსასრულოდ ბევრ მართკუთხედს, თითოეული მათგანი იქნება უსასრულოდ მცირე სიგანის, ზუსტად მივიღებ აი ამ რუდის ქეშ რა ფართობით მაქვს და ამას შემოკლებით აღნიშნავთ ისეთ ინტეგრალით განსაზღვრულ ინტეგრალზეა საუბარი ამ შემთხვევაში ინტეგრალი ადან ბემდე ანუ საზღვრები აქვს fx dx ანუ ეს ინტეგრალი მეხმარება იმაში რომ ვიპოვო აი ამ რუდის ქეშ ადან ბემდე რისი ტოლი არის ფართობი ახლა მოდი ავდგეთ და ცოტა განვაზოგადოთ ინტეგრალის ცნება ერთი ნაბიჯი გადავდგათ ჯერ წინ да имеешь насуд, რომ поулобдеть убрало ერთ განზომილებიანი მრუდის ქვეშ. ფართობს. მოდი ახლა გადავიდეთ ინტეგრალზე, რომელიც z-დაピრის ქვეშ quasiponinos ფართობს. ანუ წარმოვიდგინოთ, რომ გვაქვს რაღაც z, რომელიც არის, ანუ ამ შემთხვევაში, ამ შემთხვევაში ხომ ამობდით, რომ აი y-ი იღო f(x)-ი, ხო? ანუ y-ი იღო x-ის ფუნქცია. ახლა ვიღოთ z, რომელიც არის, ცოტა გასაკებოთ დაუცერო პრინციპი შეეს არ ჩანს რაღაც რომელიც არის x-ის და y-ის ფუნქცია. ესე იგი, გვაქვს არა უბრალოდ ერთგანზომილებიანი წირი, არამედ გვაქვს ზედაპირი, აი მარტივად რომ წარმოვიდგინოთ. გავაკეთებ ნახაზს. ესე იგი, გვექნება აქეთ ზემოთ იყოს ჩვენი z-ი, აქეთ არის x და აქეთ არის y და წარმოვიდგინოთ რომ თქვათ რაღაცა, რაღაცაა ესეთი ტიპს ან გვაქვს საერთოდ ცოტა აი ესები რაღაც სახე მივცე. თქვა და ესეთი ზედაპირია, ხო? ეხლა ეს ზედაპირი მდებარეობს რაღაცა კონკრეტული ფართობის ზემოთ, ანუ რაღაც აი ამ x y სივრციზე უნდა ავიღო რაღაცა რეგიონი, რომელზეც არის განსაზღვრული ასე ვთქვათ, რომლის ფუძესაც ერთგორი ფუძეს წარმოადგენს აი ეს რეგიონი, აი ეს ფართობი აი ამ ზედაპირისთვის, ანუ როგორც აკვაქს, ხო, აკვაქს წირი, ანუ ეს არის გრაფიკი fx-ის და ჩვენ კონკრეტულ შემთხვევაში გვაინტერესებს და a-დან b-მდე მონაკვეთი, ხო? ახლა ამ შემთხვევაში ეს წარმოвидგინოთ, რომ უბრალოდ ამ ამხელა ნაკლძი არის აღებული ზედაპირის და არ მიდის აკეთეთ ისასრულოთ, თუნდაც ეგრეთ შეიძლება და და გვაქვს შეზღუდული, ანუ ზუსტად საიდან საამდე არის განსაზღვრული, ხო? ანუ ეს შეიძლება იყოს თქვათ ყოველ მიმართულებით უსასრულოთ მიდიოდეს, მაგრამ მე მაინტერესებს კონკრეტულად აი ამ მონაკვეთზე და თქვათ ეს მონაკვეთი იყოს რაღაც y(x) ას და x-ის space, ხო? ანუ რაღაც მართკუთხედი მივიღე, რომელზეც არის განსაზღვრული, ანუ რომ ნებისმიერი წერტილი რომ ავიღო ამ მართკუთხედზე, x და y-ის ნიშნულობა აქვს ამას და ამ x და y-ის ნიშნულობის მიხედვით რაღაცა ფუნქცია მაძლევს z-ის ნიშნულობას, რომელიც შეიძლებაობაა აი აქ, აი ამ გრაფიკს, ხო? ანუ რომელსაც შეიძლებაობაა ეს გრაფიკი. და იწולהა x-ის და y-ის მიხედვით ამ z-ის ნიშნულობა და შესაბამისად ვიღებთ რაღაცნაირ z-დაპირს, ხო? ეგ არის მთელი იდეა. ახლა როგორ შეიძლება ვიპოვოთ ამის коеშ არსებული უკვე მოცულობა და არაფართობი, ხო? ანუ აქ მქონდა გრაფიკი, რომლის ქვეშაც პოულობდი ფართობს, ახლა აქ მაქვს ზედაპირი, რომლის ქვეშაც შემიძლია ვიპოვო მოცულობა, ხო? ანუ რომ წარმოვიდგინოთ აი ესე ესე იკავებს რაღაცა მოცულობას, ცოტა ავაცილე ალაგავათ, მაგრამ პრინციპი ესე ესე გავაფერადებ ამას. და აი უკან გავაკეთებ წვეტილს. ანუ წარმოვიდგინოთ, რომ ზუსტად აი აქ არის განსაზღვრული, ხო? ეს ეს პრინციპი აჯობებდა. ცოტა ცოტა დამემთხვია საზორები. უბრალოდ, უბრალოდ კარგად მისახვედრი იყოს, ასე ვაკეთებ. ასე რომ ეგრე მოვიქცევი. ესე იგი, ეს არის განსაზღვრული აი აქ რაღაც ასე. მოკეთე ზნახაზით შეიძლება. ახლა ამისი ფართობის კერა და ამისი მოცულობის პონა როგორ შეიძლება მაგაზე დაფიქრდეთ. ესეთი ტექნიკა შეგვიძლია გამოვიყენოთ. მოდი ავირჩიოთ მაგალითად რაღაცა y-ი, რაღაც ნებისმიერი ერთი კონკრეტული y-ი და ამ y-ის მნიშვნელობისთვის ან ამ y წერტილზე გავატაროთ, წარმოვიდგინოთ, რომ გავატარებთ xz სიბრტყის პარალელურ სიბრტყეს, ანუ ყვეთავიღეთ პრაქტიკულად აი ამ ფიგურის, ესე იგი გვექნება რაღაცა ესეთი ფიгура, ანუ რაღაცა ნაჭერივით გვექნება აი ამ სამგანზომილებიან ფიგურაში, ხა? აი ასე. და ეს აი ასე, ხო? ესე იგი, ავიღეთ რაღაცა ნაჭერი აი ამ სამგანზომილებიანი ფიგურიდან, ანუ რაღაცა ბრტყელი ნაჭერი, ხო, ეს არის убралось, каркой ли фартобис мქონა наჭერი. და ეხლა მოდი ნახოთ, შეიძლება თუ არა ამ наჭრის фарთობის პოვნა. და როგორ? Ну, მოდი დაუკვირდეთ, არის თუ არა ეს ramen-aid-natchnobi amochanai. ზემოთ რომ დაუკვირდეთ, უბრალოდ მქონდა განსაზღვრული aდანb-მდე რაღაცა აა გრაფიკზე, გრაფიკის ქვეშ მინდოდა მეპონა фарთობი, რომელიც განსაზღვრული იყო aდანb-მდე. და ზუსტად იგივეა ტაქტიკის გამოყენება შეიძლება აქაც, ხო? ანუ შეიძლება ავდგე და ვთქვა რომ აი მაგალითად ავირჩიოთ, ასე ვთქვათ, აი აქ ავირჩიოთ რაღაცა x. ესე იგი, ამის სიგანე იყოს dx, ამის სიმრლე იყოს განსაზღვრული f(x,y) ფუნქციით, ხო? იმიტომ რომ, ახლა მე არჩეული მაქვს რაღაცა წერტილი, ხო? რომ რომელსაც მე ეს сиганеми өч убраус, а ну мәгэлтэд S' төртили ავიгы, хана да шимдэг рагац dx сиганеми өчи марткут хэтс, ро марткут хэтди амэгод ара убраулд монагөти. Маграм реал урод вар, xy-ийн утгачи рагац y-за да рагац x-за. Убраулд y-и дафиксиребули багс тавидана, эй гадауцгойта ром ай S' төртили игос, рагаца y0. Убраулд ам y0-истүс вакетэб мтлиан аям сибдгэзе эхэлхэпс. Асром y0 дафиксиребули багс да x-и арис небисмери x0-дан b-мдэ. Да шесабамисад რაღაცა y-ი მაქვს, რაღაცა x-ი მაქვს და ამ x-ის და y-ის მიხედვით f-ი მომცემს მნიშვნელობას, აი ამ მართკუთხედის სიმאַგლის, ხო? ესე იგი, შემიძლია გავარკვიო ამ მართკუთხედის ფართობი, იმიტომ რომ ამისი სიმאַგლე იქნება უბრალოდ f(x, y) და შემიძლია მეძრო კიდევ c y 0, იმიტომ რომ რაღაცა y 0-ის თვის ვაკეთებ ამას და იგივე ამოცანაზე ვარ პრაქტიკულად. ანუ ავირჩიე ერთი შემთხვევითი მართკუთხედი, შემიძლია ვთქვა რომ ყველაზე ეგრე გადავივივლი, ანუ ყველა ყველა მთლიანად აი ამ ნაჭერს დავყობ პატარა მარტივ ხედებად. შემდეგ მივასწრაფებ უსასრულოდ b-ის, ანუ უსასრულოდ შემოამცირებ ამ dx-ს და თითქმის თითქმის რა, პრინციპში იგივე ინტეგრალი გამოამბდეს, ხო? ანუ თუ მინდა ვიპოვო ამისი ფართობი, უნდა დავწერო ინტეგრალი, ესე იგი, 0-დან b-მდე დავკერდეთ, იმიტომ რომ y-ი დაფიქსირებულია და x-ი განსაზღვრული არის აქ 0-დან b-მდე, ანუ ჩვენ გვინდა ინტერესებს 0-დან b-მდე. შესაბამისად, ამისი პოვნა თუ გვინდა, ამის ფართობის პოვნა, ეს იქნება ინტეგრალი ინტეგრალი 0-დან b-მდე f(x, y)-ის, ხო, იმიტომ რომ ნებისმიერ წერტილში სიმაღლე განისაზღვრება x-ითაც და y-ითაც. მართალია, ეხლა y-ი დაფიქსირებული გვაქვს, მაგრამ მაინც იგივე ფუნქციასთან გვაქვს საქმე, ხო, უბრალოდ y-ია ყოველთვის მუდმივი ამ კონკრეტული ნაჭერისთვის. და dx, ხო, ესე იგი, სიმაღლე არის f(x, y) ყოველ წერტილში და სიგანე იქნება dx. dx. ესე იგი, ეს მე მომწეს I am ნაჭრის ფართობს. ნებისმიერი, ანუ ნებისმიერი y-ის თვისება, ეს პრაქტიკულად ეხლა რაც არის სინამდვილეში, არის y-ის ფუნქცია. ხო, რა თქმა უნდა, არის y-ის ფუნქცია, იმიტომ რომ აქ კონკრეტული y-ი მაქვს არჩეული y0, მაგრამ შემიძლია სხვა y-ი ავირჩიო და უბრალოდ მომიცევს შევცვალო აქ ეს y და ანალოგიურად გამოვი, ანუ ნებისმიერი y-ის თვისება მე მეკნევა პრაქტიკულადს მაგ კონკრეტული y-ის შესაბამისი ნაჭრის ფართმენ. მაგალითად, აქ რომ ავირჩიო y, მაშინ სხვა ფერს ავიღებ. ხო ეს y-ი თუ ავირჩიე, აქ მაქვს ახლა რაღაცა ნაჭერი, რომელსაც სხვა ფართობი ეკნება და ანალოგიურად მოვძებნი, ხო? ანუ დამოკიდებული არის ასე ასე თუ მიუყევით, დამოკიდებული არის y-ზე. ანუ უბრალოდ მივიღეთ y-ის ფუნქცია. ახლა თუ ვიცი ნებისმიერი ასეთი ნაჭრის ფართობი, როგორც ამ თავს თქვი, машин, შეიძლება аналогію рамоceanat gada vakciov, tkoa rom modi avircheve ert-ertsatsat načers, rogots ert tsal tsertins virchevdi rak, kho da shemdeg magaze martkutxets vagebti. akats modi zustadigevenat movikceve, avircheve ert-eti y, romozets meknema shesabamisi načeri ukoe, anu ragats partobi, da ara ubralot monagveti. da modi ekhla amas miuvsem ragatsa siganes, kho? kerzot dy siganes, anu ekhla y sutsulits, eseigi miuvsem ai es eqos dyin, esaris dyin. და რა გამოვა მაშინ? გამოვა რომ ამ ნაჭერს ახლა უკვე ექნება მოცულობა. ესე იგი რაღაცა მოცულობის მქონეთ ხელი ნაჭერი მექნება. და მაშინ შეიძლება ახლა ავდგე და ასეთ ნაჭრებად დავყო, თლიანი მოცულობა და ავიღო ამ ნაჭრების ჯამი. თითოეული ნაჭერი გამოსახულე არის აი ამიც, ხო? ნახეთ რომ ნებისმიერი ნაჭერი რომ ავირჩიე რაღაცა y-ისთვის, აი ასეთი გამოდგამი სიფართობი. და ახლა უბრალოდ მჭირდება რომ აი ეს გამოსახულება ავჯამო, ხო? ანუ სხვა გარდრომ თქვაც, აი ეს პირდაპირ შეიძლება პირდაპირ შეიძლება დავაკოპირო კიდეც. და იმისთვის რომ მივიღო მთელი მოცულობა ამას გავამრავლებ d y-ზე, აი ეს არის ჩემი d y. ეს არის 1 ცალი ნაჭრის მოცულობა და ახლა მთელი მოცულობა თუ მინდა, უნდა ავიღო 0-დან a-მდე, იმიტომ რომ y-ი არის განზსაგრული 0-დან a-მდე. ანუ უბრალოდ მე მე მაინტერესებს 0-დან a-მდე, 0-დან b-მდე რა არის, ხო? ესე იგი ეს იქნება ინტეგრალი 0-დან a-მდე აი ეს გამოსახულება d y. დაი ეს უკვე რაც ჩავწერეთ, მოგცემს მთლიან მოცულობას. იმიტომ რომ ნებისმიერი ნაჭრისთვის შემიძლია, ანუ ნებისმიერი ნაჭერი განსაზღვრული მაქვს რა ფართობის იქნება ამის მიხედვით და შესაბამისად ახლა d y-ზე რომ გავამბროვლა მოცულობა მივიღე და ეგეთ ნაჭრებად დავყავი მთელი მოცულობა და შესაბამისად ამით მივიღე. აი ამ ფიგურის მოცულობა, აი ამ ფართობს ზემოთ. უბრალოდ სხვაგვარად რომ ვთქვა, ამ z-დაპირს ქვემოთ არსებული მოცულობა, ანუ პროცა ერთგან ზომილებიან, როცა ერთმაგი ინტეგრალს ვაკეთებდით, ვეძებდით გრაფიკის ანუ წირის ხეშ არსებულ ფართობს რაღაც მონაკვეთზე, ახლა გავაკეთეთ ორმაგი ინტეგრალი და ვიპოვეთ ზედაპირის ხეშ არსებული მოცულობა ფართობს თამობდით. ზედაპირის ხეშ არსებული მოცულობა რაღაცა ფართობზე, ხო? ანუ რაღაც ფართობზე არის განსახურებული. როგორც ახამდე იყო რაღაც მონაკვეთზე